მე ყველას ურჩევდი, ყველას, რომ ასეთ თემებზე უტყუ არ მტკიცებულებებს დაველოდოთ. ვარაუდების გამოთქმა, რა თქმა უნდა, ყველას შეუძლია, მაგრამ არის გრძნობიარე საკითხები და თემები, რომელზეც კომპეტენტურმა და სათანადო სპეციალიზაციის მქონე ორგანოებმა უნდა გააკეთონ დასკვნები. ამიტომ მე პირადად დაველოდები გამოძიების შედეგებს. ამ წუთის მდგომარეობით, მაშინდელ მოვლენებზე მეც მაქვს კითხვები და ვერ გავიგე თავი და ბოლო მაშინ რა მოხდა.